ახალციხეში სოფელსაძელში მცხოვრები ზავართ თორესიანის სახლის წინ ღია არხში კანალიზაცია ჩაედინება. მისი თქმით საკანალიზაციო სისტემა სოფელში სანახევროდ გაიყვანეს და მშენებლობა ორი წლის წინ ზუსტად მის სახლთან შეწყდა. ანტისანიტარიის გამო თორესიანებთან ერთად მის მეზობლად მცხოვრები 10-ზე მეტი ოჯახით შეწუხებულია. დილაობითაც რომ ვდგებით არა ჩვენა, სუნია, ზამთარში იმდენად არ არის, მაგრამ დილაობით უფრო მოდის. კანალიზაციის ღია არხის გარდა ადგილობრივები უგზოობაზეც ჩივიან. მათი თქმით ისევე როგორც სოფლამდე მისასვლელი ასევე შიდა გზები იმდენად ამორტიზებულია, რომ გადაადგილება ჭირს. არც მოდიან, არ შეაგითხებენ, არც არაფერი. ასე დარჩენილია. ნუ ეგ სოფელში ხომ უნდა გაგეთეს ან სასაფლაოს გზა დაჟე ის რომ იქნება გაცვენება. ხალხი ძლივადიან ეგ. 100 წელია, 200 წელია, არ ვიცი შე ეს არის. დარჩენი აი როგორ აი ესეთ იყო, აი აქედანო მიდიხარ იქით. ნახე, როგორ გაიგზარის? ესეთ იყო 100 წელია ის. აი ჩვენი სოფელი, ჩვენი სოფელი. თავარია აქ თავრობა არ არის აქ ჩვენთან. თავრობა რას აკეთებ ვერ გავიგე, მე. საერთოდ. აი ხალხმა რა გითხრა? ეგ ზუსტად ეს 100 წელი არ აქ არაფერი არ არის გაკეთებული. ახალციხის მერიაში აცხადებენ, რომ საძელამდე მისასვლელი გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის ტენდერი უკვე გამოცხადებულია. საკანალიზაციო სისტემის მოსაწყობად კი პროექტს ადგენენ. თუმცა საბოლოოდ როდის მოგვარდება გზის ან კანალიზაციის პრობლემა მერიაში ვერ აკონკრეტებენ. ჩვენ გვიგმავთ მთლიანად უკვე სოფლის ცენტრამდე და გასასვლელამდე და შიდა ქუჩის ნაწილის რეაბილიტაციას, სადაც მთლიანად მოასრულდება ასფალტო ბეტონის გზა საფარი იქნება მოწყობილი. პროექტირება მიმდინარეობს უკვე ახალციხის მუნიციპალიტეტის მიერ და პარალელურში მოხდება როგორც კანალიზაციის ქსელის იმუბნის, სადაც ამ ეტაპზე არ არის საკანალიზაციო ქსელი, იმუბნის მოწყობა. ადგილობრივ თვითმმართველობაში ამბობენ, რომ სოფლამდე მისასვლელი გზის რეაბილიტაციისთვის 5000 ლარამდე დახარჯავენ. საძელში 120 კომლი ცხოვრობს და სოფელი ქალაქიდან დაშორებული დაახლოებით 5 კილომეტრითაა.